ბანო ზაზა გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ რა ტიპის ფორმულირებას ემხრობით კონსტიტუციაში, რა უნდა იყოს, უნდა ავკრძალოთ მიწების გასხვისება უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე? თქვენ ძალით რომ შეიცვალა უმრავლესობის დამოკიდებულება საკითხის მიმართ და ამაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ უმრავლესობას თავიდან მქონდა ამ თემასთან დაკავშირებით ის პოზიცია, რომელიც ახლა გვაქვს. ჩვენ ვამბობთ რომ ეს საკითხი როგორც მგრძნობიარე, მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იმ თვალსაზრისით, რომ საკითხი და საქმე ეხება ჩვენს ეროვნულ რესურსს, ეკონომიკურ რესურსს, ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც სამ ემოციების ახლავს და თან აქვს დიდი პოტენციალიც ეკონომიკის განვითარებისთვის ჩვენი ქვეყნის, საჭიროა ისე მოწესრიგდეს და რეგულირდეს, რომ გასაგები იყოს ყველასთვის, რა გზას ვადგავართ ხელისუფლება, რა დამოკიდებულება გვაქვს ამ საკითხის მიმართ. ამიტომაც ჩვენ მსჯელობის დროსაც იმ 4-თვიანი კომისიის 4-თვიანი მუშაობის დროსაც ვამბობდით, რომ საკითხი იქნებოდა განსაზღვრული კონსტიტუციაში, ანუ ჩვენ მიწის საკითხს ავიყვანდით კონსტიტუციურ დონეზე, ოღონდ მეტ დეტალს, მეტ ასე ვთქვათ, წვრილმან საკითხებს განსაზღვრავდა ორგანული კანონი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თავითვე უდგებოდით ამ საკითხს ისე, როგორც უნდა მიუდგეს ეროვნული ხელისუფლება, რომელიც ფიქრობს ეროვნულ ინტერესებზე და ამას განსაზღვრავდით ამ ანუ ეს არის ეროვნული ინტერესი, ზაზა, ვის ამშვიდებთ, ვისთვის იქნება მიღებული ეს კანონპროექტი? მიწის ფლობელს ან გრეხს ინტერესი აქვს გაყიდოს, რაც შეიძლება ძვირად და ალბათ მისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია ვინ იყიდის ამ მიწას. ეკონომიური თვალსაზრისით ეს ნაკლებად სარგებლის მომტანი შეიძლება იყოს ასეთი ტიპის აკრძალვა ყოველთვის რაღაც ვთქვათ ფინანსური წყაროების შეზღუდვასთან არის დაკავშირებული. ანუ რა ტიპის ეროვნულ ინტერესს გულისხმობთ, როდესაც ასეთი ტიპის ჩანაწერს ემხრობით? არა, რა თქმა უნდა, ეროვნული ინტერესია, როდესაც საკითხი ეხება მილევად რესურსს და მეორე მხრივ დიდი პოტენციალის მქონე რესურსს, როგორც არის მიწა, ბუნებრივია ეს არის ეროვნული მნიშვნელობის საკითხი, მაგრამ მე იქვე ვახსენე, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს ეკონომიკური ამოცანებიც და მიწა როგორც მნიშვნელოვანი ეკონომიკური რესურსი უნდა იქნას ამგვარადაც განხილული. ანუ ორივე თვალსაზრისით ჩვენ არ უყურებთ ამას როგორც რაღაცა პოპულისტური თემა, როგორც ზოგიერთი ოპოზიციური პარტია ირჩევს ხოლმე პოზიციონირებას ამ თემასთან მიმართებით და არ უყურებთ მათ შორის არც ისე, როგორც ასე ვთქვათ, ასევე ზოგიერთი ჯგუფი ლაპარაკობს მიწაზე, რომ ასე ვთქვათ არ შეიძლება შეეხოს და არ შეიძლება განვიხილოთ როგორც ეკონომიკური რესურსი. ჩვენ უნდა მოვძებნოთ ასე ვთქვათ ბალანსი, საუკეთესო ფორმულა იმისთვის, რომ ერთის მხრივ ის ანგაჟირებული ასე ვთქვათ საფრთხეები, მე ამ ტერმინს არ მოვერიდები, იმიტომ რომ ის რიტორიკა, რომელიც ჩვენ გვესმოდა ხელისუფლების წინაშე, ეს არ იყო მიწის დაცვისთვის გაკეთებული განცხადებები, ხო, თან ვინაკეთებდა ამ განცხადებებს. ეს იყო უბრალოდ ხელისუფლების კრიტიკისთვის გაკეთებული განცხადებები. ამ განცხადებებს რომ არავითარი საფუძველი არ ქონდა არც მაშინ ამას ამბობს გადაწყვეტილება, რომელიც ასახული არის იმ პროექტში, რომელიც ჩვენ 4 თვის თავზე წარმოადგენთ, ანუ მიწაზე ჩვენ კონსტიტუციაში ვსაუბრობთ, ოღონდ ორგანულ კანონს ვაწესრიგებინებთ ამ საკითხს უფრო მეტ დეტალში და მეორეს მხრივ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ამას აქვს ეკონომიკური, ასე ვთქვათ, უნარი იმისა, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ამოცანები, მათ შორის გლეხის, ფერმერის, ზოგადად სახელმწიფოს ამოცანები მიწის გავლით იქნას უზრუნველყოფილი. ახლა რაც შეეხება ფორმულირებას, მე არ ვიცი თქვენ რის საფუძველზე ამბობთ, რომ შეიძლება ეკონომიკური ეფექტი დაკარგოს ქართულმა მიწამ, მე არ ვიცი ეს რა გაზრით ამის საფუძველს, იმიტომ რომ საბოლოო რედაქციული ფორმულირება ჯერ არ არსებობს, ამაზე მუშაობთ, იმისთვის რომ ყველასთვის იყოს ძალიან მკაფიო გზავნილი ნებისმიერ მხარეს ყოფილი, ასე ვთქვათ, ჯგუფისთვის თუ რიგითი მოქალაქისთვის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყველა მნიშვნელოვანი ეროვნული ინტერესი, მათ შორის მიწაზე დაკავშირებული საკითხი იქნება ეროვნული რუსული ნარატივიაო, თქვენი ოპონენტები ამბობენ მეორეს და რუსული პოლიტიკის ყვალს ხედავენ ასეთი ტიპის ჩანაწერს. დიახ, გისმენთ, კარგი, დაასრულეთ. რას ხედავენ უკაცრავად? რუსული ნარატივიაო, რაღაც რუსული გავლენაო, ასე ამბობენ თქვენი ოპონენტები პარლამენტში. და ვინ არიან ეს ოპონენტები? ვინ არიან ეს ოპონენტები? მე თვითონ პერსონალურად არ გულისხმობ და პიროვნულად არ გულისხმობ. ჯგუფებს გულისხმობ, ვინ არიან ეს პოლიტიკური ჯგუფები? ადამიანები, რომლებიც გუშინ წინ, არა ბუკვალურად, მაგრამ გუშინ წინ ამბობდნენ, რომ ვენეციის კომისია რასაც ეს არის უმნიშვნელოვანესი და ვენეციის კომისია თქვენ გაგაკრიტიკებთო, ასე გვემუქრებოდნენ და დღეს, როდესაც ვენეციის კომისია იწონეს ყველა იმ აბსოლუტურად მართებულად განსაზღვრულ ფორმულირებას და რეგლამენტირებულ, ასე ვთქვათ, განსაზღვრებებს, რომელიც ჩვენ კონსტიტუციაში ჩავდეთ, დღეს ამბობენ,
რომ არა ვენეციის კომისიის მოძრაობები აღარ არის ავტორიტეტულია. აი ესეთ ოპონენტებთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომლებიც თავიანთ განცხადებებს და მოსაზრებებს ცვლიან იმის მიხედვით თუ რა პოლიტიკური სიოქის და რა ამოცანებია. იგივე არის მიწასთან დაკავშირებით. ვენეციის კომისიაზე აი იგივე არის უბრალოდ ეს ძალიან საინტერესო ეს კონსტიტუციასთან დაკავშირებული საკითხია. ამიტომაც შევეხეთ, რომ უამრავი ასეთი მაგალითი შემიძლია გავიხსენო, როგორ ასე ვთქვათ, თამაშობს ოპოზიცია ხალხის ნერვებზე და გრძნობებზე, როდესაც გრძნობიარე საკითხებს ეხება საქმე. როგორ აი ყოველდღიურად ცვლის საკუთარ პოზიციებს და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება ხოლმე, რომ არაფერი გასაკრიტიკებელი ხელისუფლებას თურმე არ გაუკეთებია. ზაზა, თუ ასეთი გრძნობიარე ეროვნული მნიშვნელობის საკითხი იყო, რატომ თავიდანვე კომისიის ფარგლებში არ დადგა ეს საკითხი დღის წესრიგში? ანუ რატომ მიედევნეთ ამ თემით კონსტიტუციის პროექტს? არა, დიანა, როგორ არ დადგა, მე სწორედ ეს ვახსენეთ წეღან, რომ ჩვენ კონსტიტუციის პროექტში მიწასთან დაკავშირებით საუბარი არის და არასდროს არ ყოფილა აქამდე მიწასთან დაკავშირებით საუბარი და ჩვენ ავიყვანეთ ეს საკითხი კონსტიტუციის დონეზე. ოღონდ კონსტიტუციას აქვს თავისი რეგლამენტაცია, ხო, გარკვეული ასე ვთქვათ წესები, რა შეიძლება, რა ფორმულირებით შეიძლება, რა რედაქციული ასე ვთქვათ, ნაირგვარობით შეიძლება რაღაც ფორმულირება, რაღაც მოსაზრება გაიწეროს და რა არ შეიძლება. კონსტიტუციაში უამრავი დებულება და ნორმაა გაწერილი, რომელიც იქ ბოლომდე დეტალიზებულად ვერ იქნება ჩაშლილი და ამას აწესრიგებს ცალკეული კანონმდებლობის ცალკეული კანონები. ხო, ეს არის მიღებული პრაქტიკა და ასევე მოვიქცეთ ჩვენ მიწასთან დაკავშირებით. ანუ მიწა როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის ეროვნული რესურსი, კონსტიტუცია ამას აღიარებს და ამაზე საუბრობს, მაგრამ მეტი დეტალი არის კანონის საქმე, ორგანული კანონის საქმე და ამიტომაც ჩვენ მაშინვე, აი სანამ დაიწყებოდა საყოველთაო განხილვები, მაშინვე ვთქვით, რომ მიწის საკითხი განისაზღვრება უფრო ვრცელი ტექსტით ორგანულ კანონში. ამიტომ ხელისუფლებას არც არაფერი შეუცვლია და არც არაფერი წაუღია უკან, ეს ოპოზიცია ცვლის ყოველდღიურად თავიანთ განცხადებებს და მოსაზრებებს ცალკეულ გრძნობიარე საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ერთის მხრივ გრძნობიარე და ემოციური ნაწილი რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ეკონომიკური ეფექტიც, რომელიც ნამდვილად აქვს მიწას და ჩვენ ვაპირებთ ამ ეკონომიკური ეფექტის ეფექტიანად გამოყენებას, რომ ჩვენ გლეხებს მიეცეთ მეტი ასეთ რესურსზე და ეროვნულ ინტერესებზე და მილევად რესურსზე საუბრობთ. რა ტიპის შიშები შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში, მაგალითად გია კორკოტაშვილი და სანდრო ბრეგაძე ალბათ გახსოვთ ბოლო ფილარმონიის შეხვედრიდან ის ერთ-ერთი აქტიური იყო, რამაც ჩაშალა შემდეგ ეს ხდომა, სწორედ მიწის საკითხზე ხმამაღლა საუბრობენ და მათი არგუმენტები დაახლოებით ასეთია, რომ უცხო ტომელები შემოგვესევიან და შუაში რაღაც სახელმწიფო შეიძლება იყიდიან მიწებს და სხვა ქვეყნის სხვა სახელმწიფოს დაარსებენ. ესეთი არგუმენტებით აპელირებენ ისინი. აი თქვენ რა ტიპის ეროვნულ ინტერესზე საუბრობთ, რა ტიპის შიშები შეიძლება გქონდეთ? არ ვიცი, მე ესეთ ჰიპერბოლა თუ გამოიყენა ვინმემ, რომ ვიღაც რადგან გახდება მესაკუთრე მე იქame ახალ სახელმწიფოს დაარსეს, ბუნებრივია ხა ეს ძალიან რბილად რომ თქვა, ძალიან ნაივური შეხედულებაა საკითხის მიმართ, ეს ასე რა თქმა უნდა არ არის და ეს ფობიები და შიშები ბუნებრივია რაციონალურად და გონერულად თუ შევხედავთ საკითხს არ შეიძლება არსებობდეს. რაც შეეხება ეროვნულ ინტერესს, მე მიმაჩნია რომ მიწა არის ძალიან ძვირადღირებული რესურსი ჩვენი ქვეყნისთვის იმ ფონზე, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ აქვს ეს რესურსი იმდენი, რომ ასე ვთქვათ, არარაციონალურად გამოვიყენოთ. ამიტომ როდესაც მე ეროვნულ ინტერესზე ვლაპარაკობ, ჩვენ მაქსიმალურად დიდი ეფექტი მომტანი და ეფექტიანი უნდა იყოს მიწა ქართული ეკონომიკისთვის. აი ამას გულისხმობ პირველ რიგში, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი რესურსი რაც ჩვენ ქვეყანას აქვს, ჩვენ სახელმწიფოს აქვს არის მიწის რესურსი და მიმაჩნია რომ ჩვენ ისე უნდა განსაზღვროთ ასე ვთქვათ დებულებები, იმგვარი წინაპირობები უნდა შევქმნათ, რომ მაქსიმალური შედეგის და სარგებლის მომტანი უნდა იყოს მიწა ქართული ეკონომიკისთვის. ვინაიდან ეს თემა რაღაც რუსულ გავლენად მიაჩნიათ და ბარემ მკითხავთ აი ამ ფოტოსკანდალზე, რომელიც რას ნიშნავს რუსული გავლენა უკაცრავად? აი არ ვიცი, რაღაც რუსული ესე ვთქვათ, ალბათ როგორ ჩანს გულისხმობენ, რომ რუსეთის ფედერაციაში აქვს აი მსგავსი მდგომები და ასეთი ტიპის კანონებზე აქცენტი. აი სერგო რატიანი ამბობდა, ეს არის რომან გოცილიძე, რომ ეს არის რუსული ზეგავლენის ერთ-ერთი გამოხატულება. მე არ ვიცი, რუსეთში არის ესეთი კანონი? იცით რა არის, ეს ხალხი ვინც თქვენ დაასახელეთ, როგორც
ჩანს სრულიად არასწორად იყენებს აი ამ შედარებას რუსული მიდგომა. არადა ეს სწორედ ის ხალხია, რომლის ხელისუფლების დროს საქართველოს რუსეთის აგრესიის შედეგად, რომელიც დიდწილად იყო სწორედ გამოწვეული აბსოლუტურად არასწორი საგარეო პოლიტიკის შედეგად, მაშინდელი ხელისუფლების დაკარგა უამრავი ქალაქი და სოფელი ოკუპირებულია. დღეს ეს არის ფაქტი. დიდი ასე ვთქვათ გავლენები, მათ შორის ბიზნეს გავლენები, მათ შორის სტრატეგიულ ობიექტებზე გავლენები, სწორედ რუსეთს, სწორედ აი ადამიანების, თქვენ ჩამოთვალეთ ხელისუფლებაში ყოფნის დროს მიეცა ეს ბერკეტები რუსეთს. და ჩვენ დროს საქართველოს არის ასოცირებული ევროკავშირთან, ჩვენ დროს გვაქვს ძალიან დიდი წარმატებები ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როგორც არ ქონია მათ შორის იმ დროს, როდესაც პიარის ხარჯზე ცდილობდა აი ამ ურთიერთობების დანახვას და ასე ვთქვათ წარმოჩენას მაშინდელი ხელისუფლება საზოგადოებისთვის და როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ რუსული იარაღის მოწებებას აპირებენ და სხვა შორის თუ ხედავთ ძალიან მინაუდა ეს რიტორიკა, იმიტომ რომ პრაქტიკულად აღარავით არის საფუძველი ოპოზიციას და გახსოვთ რამდენიმე წლის წინ ეს აქტიური იყო და აქტუალური იყო მათთვის. არავით ეს საფუძველი დღეს ოპოზიციას რუსულ გავლენებზე ლაპარაკისა საქართველოში არ აქვს, იმიტომ რომ ყველა მიმართულებით ის იქნება საგარეო პოლიტიკა თუ შიდა პოლიტიკა ჩვენ ხელმძღვანელობთ ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და ვერავინ კონკრეტულ არასპეკულიანტურ და დემაგოგიურ არგუმენტებს არ გულისხმობ, კონკრეტულ არგუმენტებს ვერავინ ვერ მეტყვის, რაში მდგომარეობს ქართული ოცნების ასე ვთქვათ პრორუსული მიდგომები ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მე ვიტყოდი ირმის ნახტომი და ნაბიჯები საქართველოს სწორედ ჩვენი ხელისუფლების პროგრამის სახელი იყო ესეთი ირმის ნახტომი ბატონზაზა. მათ შორის მოდით ერთი ფრაზა რა, ერთი ფრაზა. დიახ, ისმენ. ერთი ფრაზა თუ შეიძლება და მათ შორის ამის დასტური გახლავთ ის სამიტი, რომელიც 26-29 მაისს გაიმართება საქართველოში. ნატოს სამის გულისხმობ და მხოლოდ 4 ნატოს არაწევრ სახელმწიფოშია ისტორიის განმავლობაში ჩატარებული მსგავსი ღონისძიება და 4-ვე ეს ქვეყანა დღეს არის ნატოს წევრი. ანუ ეს ნიშნავს ის, რომ საქართველოს დღეს ყველაზე დიდი ნაბიჯებით მიიწევს ევროატლანტიკური სივრცისკენ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში და მე მოვუწოდები ჩემს ოპოზიციონ კოლეგებს, რომ ასეთი შეფასებებისას დაფიქრდნენ, რომ უფრო იქნებ უფრო წონადი გახდეს მომავალში მათი არგუმენტები. ბატონზაზა, ვინაიდან თემა მოიტანა, მე მინდა ერთი ფოტო გაჩვენოთ, რომელზეც დღეს აქტიური განხილვა მიდის, ეს არის თურქეთში შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტზე გადაღებული ფოტო, სადაც გვერდიგვერდ დგანან დიმიტრი მედვედევი, რუსეთის პრემიერი და დიმიტრი ქუმსიშვილი, საქართველოს ვიცე-პრემიერი. დღეს განმარტებებს აკეთებდა ვიცე-პრემიერი, რომ რუსეთის პრემიერთან არანაირი შეხვედრა არ იყო, მხოლოდ საერთო პროტოკოლური ფოტო არსებობს და რომ ეს პროტოკოლური ფოტო იყო, ანუ სადაც მიგვიყვანეს იმ ადგილას დაგვაყენესო და საზოგადოებრივ მოკეთ გარკვეული თქო ჟელობის თემაა დღეს ეს პროტოკოლური ფოტო. თქვენ როგორ აღიქვამთ მას? ასეთ დროს უნდა არსებობდეს რაღაც უფრო მკვეთრი დამოკიდებულება, რომ მე აქ არ დავდგები ან იქ დავდგები, თუ პირიქით ასეთი პროტოკოლური დგომაც კი უნდა გამოიყენოს მაგალითად საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელმა რაღაც ტიპის კომუნიკაციისთვის რუსეთის პრემიერთან. ამ ფოტოზე დისკუსიის წამოწყება არის საუკეთესო ნიმუში და ინდიკატორი იმისთვის, რომ თქვათ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს აბსოლუტურად მართებული სწორი პოლიტიკა ყველა ჩვენს მეზობელთან იმის მიხედვით, ვის რა პოლიტიკა და მიდგომა ეკუთვნის საქართველოს მხრიდან. ამით იმის თქმა მინდა, რომ მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს სწორი პრაგმატული ეროვნულ ინტერესებზე მორგებული დამოკიდებულება, მათ შორის ოკუპანტ სახელმწიფოსთან მიმართებით თუ მეგობარ და სტრატეგიულ პარტნიორებთან მიმართებით, ესე იგი ჩვენს ოპოზიციონერ ოპონენტებს არავით არის საფუძველი ჩვენი კრიტიკის ამ ფონზე არ აქვს და ისინი იწყებენ ფოტოს გამოკრიტიკას ჩვენი საგარეო პოლიტიკის. ხო, სასაცილო არა, ძალიან სასაცილო რამ არის, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს მხოლოდ ეს დარჩა ოპოზიცია საკრიტიკო და საკრიტიკო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, მთელი ჩვენი საგარეო პრემიერის ხელმძღვანელობით, ისევე როგორც საპარლამენტო გუნდი საგარეო მუშაობს ძალიან სწორად და პრაგმატულად ჩვენი ეროვნული ინტერესების შესაბამისად და მე სწორედ მგონია, რომ როდესაც ამ ფოტოზე და ასეთ ფოტოებზე იწყება ხოლმე ლაპარაკი, ეს არის გამართლება და აღნიშნა და ხაზგასმა ქართული პოლიტიკის წარმატების მათ შორის ოკუპანტ სახელმწიფოსთან მიმართებით. ეხლა რა შეიძლება? ზუსტად, ზურგი უნდა მიექცია დიმიტრი ქუმსიშვილს მედვედევისთვის თუ ეს ფორმატი გამოეყენებინა მეტი კომუნიკაციისთვის. ანუ
ჩვენ უნდა გქონდეს რაღაც შუალედური პოზიცია, ამიმიური, ანუ რაღაც უმეტყველო სახით ვიდგეთ ხოლმე, როდესაც რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებს ეხება და ამით რაღაც ჩვენი საგარეო პოლიტიკა, ან ურთიერთობა რუსეთთან, როგორიც არის არაგამწვავების პოლიტიკა, ესეც უნდა რაღაც სახეზე გვეტყობოდეს თუ ამ დგომის, ამ გვერდიგვერდ დგომის გამოყენებაც შეიძლება რაღაც ტიპის კომუნიკაციისთვის, მაგალითად, ხომ არ შევხვდეთ ერთმანეთს უფრო მაღალ დონეზე და დავიწყოთ რაღაც ტიპის საკითხების მოგვარება. პირველ რიგში მინდა ვთქვა, კი, მოგახსენეთ. ამ დონის სამიტებზე პროტოკოლური ფოტოს გადაღების დროს ქვეყნის რომელიც წარმომადგენელი ვის გვერდით დადგება არ ირჩევს ის წარმომადგენელი რომელიც მიულენილია ქვეყნის მიერ. დიმიტრი ქუმციშვილს არ შეურჩევია ადამიანი ვის გვერდით გადაიღებდა ფოტოს. ეხლა ეს ელემენტარული საკითხის განმარტება და ახსნა რომ მიწევს ძალიან ცუდია, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ მათაც კარგად იციან ვინც ცდილობს ამ თემიდან რაღაც სკანდალი გამოადნოს, ხო? ამას განსახილავს პროტოკოლი, რომელიც არსებობს, რომელიც მუშაობს ამ სამიტის განმავლობაში. რაც შეეხება გამოყენებას ბისეკის ქვეყნების ასამბლეა და შეხვედრები არის ძალიან კარგი ფორმატი, განსაკუთრებით ჩვენი ეკონომიკური ამოცანების ლობირებისთვის, სახელმწიფო ამოცანების და ინტერესების დასაცავად და ბუნებრივია ნებისმიერ ქვეყანას, ვისთანაც ჩვენ გვაქვს სავაჭრო პარტნიორული ურთიერთობები, დიპლომატიური ურთიერთობები, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ასეთი ფორმატები და ასეთი შესაძლებლობები. რაც შეეხება რუსეთს, რა თქმა უნდა, რუსეთი არის განსაკუთრებული შემთხვევა, ის არის ოკუპანტი ჩვენი სახელმწიფოსი, მისი ჯარი დგას ქართულ მიწებზე და ბუნებრივია სხვანაირად ვერ შევაფასებთ ვერცე წარმომადგენელს რუსეთისას, მაგრამ მეორე უკიდურესობაა ის, რომ დიმიტრი ქუმციშვილს ეხა იქ აეტეხა პანიკა, გაბრაზებულიყო და ფოტო არ გადაიღო ისე როგორც პროტოკოლით იყო განსაზღვრული. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ შესაძლებლობები იმისთვის, რომ მივახციოთ საბოლოო დეოკუპაცია საქართველოსი, რუსული ჯარი გავიდეს ჩვენი ტერიტორიებიდან და რა თქმა უნდა, ყველა ფორმატი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის მათ შორის ეროვნული ინტერესი არის ეკონომიკური განვითარება სამ ქვეყნის, იმიტომ რომ ეს პირდაპირ არის ის ინტერესი, რაც აქვს ჩვენს მოქალაქეებს, ყველა დონეზე, ყველა ფორმატში იქნას დაცული ეს ინტერესი. გასაგებია. ბატონ ზაზა, თქვენ თომას მარკეტი ახსენეთ და ვენეციის კომისია და ის რომ არ იყო მათი მხრიდან შენიშვნები. პირველი და მთავარი რაც ითქვა რომ ეს დოკუმენტი წინ გადადგმული ნაბიჯი არის იქნება და კონსენსუსის მნიშვნელობაზე იყო საუბარი პოლიტიკურ სპექტრსა და საზოგადოებას შორის. რაზეც პარლამენტის თავმჯდომარემ უპასუხა რომ ეს რაღაც სპეციფიური საკითხია კონსენსუსი და პოლიტიკური ჯგუფების მომწიფებასთან არის კავშირშიო. როგორ ფიქრობთ ის რომ დღეს პოლიტიკურად ეს ერთპარტიული დოკუმენტია, პოლიტიკურ ძალებს გულისხმობ, იმის ბრალია, რომ უმწიფრობა თუ მომწიფება აკლიათ პოლიტიკურ ჯგუფებს, თუ კობახიძის ლოგიკას მივყვებით? მე ვერ დავეთანხმები, რომ ეს არის ერთპარტიული დოკუმენტი, იმიტომ რომ ყველა ოპოზიციურმა ჯგუფმა კომისიის მუშაობისთვის განსაზღვრული 4 თვის განმავლობაში ბოლო დღემდე რომელი პოლიტიკური ძალის ხელმოწერა ამ დოკუმენტზე, ზაზა? არა, ხელი არ მოაწერეს, იმიტომ რომ კარის გაჯახების პრინციპით აწყობდათ მათ კომისიის დატოვება, ეს არის და ეს მეტი არაფერი. ეს არის და მეტი არაფერი. ანუ ეს პოლიტიკური ჯგუფები რო საკითხს, ანუ კონსტიტუციას ისე მიდგომდნენ, როგორც ეკადრება კონსტიტუციას, მაშინ იქნებოდა ხელმოწერა, მაგრამ ვიწრო პარტიული იყო დამოკიდებულება და შესაბამისად ხელი არ მოაწერეს, მაგრამ რაც შეეხება კონსენსუსს, მე მოგახსენებთ, რომ კონსენსუსი ჯერერთი გეტყვით იმას, რომ ვენეციის კომისია არის საექსპერტო ტიპის ორგანიზაცია, რომელიც ძალიან მაღალი დონის საექსპერტო დასკვნას დებს კონსტიტუციასთან დაკავშირებით და ამიტომაც გვაინტერესებს ჩვენ ვენეციის კომისიის მოსაზრებები, რაშიც ვარ ჩვენ დარწმუნებული რომ არის სწორი თეზისები, სწორი განსაზღვრებები. აი ეს კიდევ ერთხელ გადავამოწმოთ იმ ძალიან ავტორიტეტულ ასე ვთქვათ უწყებასთან, ევროპულ უწყებასთან, როგორც არის ვენეციის კომისია. ამიტომ გავმიჯნოთ ვენეციის კომისიის საქმე არის საექსპერტო მოსაზრებები, ხოლო რაც შეეხება კონსენსუსს, ეს არის წმინდა წყლის პოლიტიკური საკითხი. და ვენეციის კომისიამ ამაზე გააკეთა განცხადება, რომ ასე ვთქვათ სასურველია, რა თქმა უნდა, კონსენსუსი, როდესაც კონსტიტუციაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ვენეციის კომისიის დასკვნაში ლაპარაკი იქნება არა კონსენსუსზე, არამედ რამდენად თავსებადია დემოკრატიულ სახელმწიფოსთან, საპარლამენტო მოდელის სახელმწიფოსთან ის, ასე ვთქვათ, ნორმები, რომელიც ჩვენ განსაზღვრეთ კონსტიტუციაში. ამას უნდა ველოდოთ ჩვენ ვენეციის კომისიისაგან. რაც შეეხება კონსენსუსს, აი, ვიცით რა, კონსენსუსი არის ორმხრივი, მრავალმხრივი პროცესი.
პროცესი, ხო? ყველა იმ სუბიექტისგან არის საჭირო ნაბიჯების გადადგმა კონსენსუსისთვის, რომელიც პროცესში მონაწილეობს. მე თუ შეიძლება გამახსენეთ რომელიმე ნაბიჯი, რომელიც კონსენსუსისთვის გადმოდგა რომელიმე ოპოზიციურმა ჯგუფმა. ასეთ ნაბიჯი არ არსებობს. არადა მართლმა ჯგუფმა, მათ შორის კომისიაში მუშაობის დროს, ოპოზიციის მიერ დაყენებული 100 საკითხების 100% და 80% გავითვალისწინეთ. ანუ ჩვენგან არის კონსენსუსის მზაობა და ნაბიჯები, მაგრამ ამას ეს ვერ დავინახეთ. თუ თქვენ დაინახეთ, იქნებ შემახსენოთ, რომელი ნაბიჯი არის გადმოდგული მათი მხრიდან. ამიტომ თუ კი ისინი არ გადმოდგამენ კონსენსუსისკენ ნაბიჯს, ბუნებრივია ძალიან რთული იქნება, რომ მხოლოდ ხელისუფლება მეძებოს ნაბიჯები კონსენსუსისთვის, ეს სად მიგვიყვანს? ეს მიგვიყვანს იქამდე, რომ კონსტიტუცია აღარ იქნება კონსტიტუცია და იქნება მცდელობა, რომ რაღაცა რამდენიმე ოპოზიციური პარტიას მოვაწონოთ ესა თუ ის რედაქცია. ამიტომაც ჩვენ უნდა დავრჩეთ პროფესიონალიზმის ეს კონსტიტუციონალიზმზე ვლაპარაკობთ. ანუ ეს რაღაც ახირება ოპოზიციის შენიშვნები, იმიტომ რომ რამდენიმე მთავარი თემა, რომელიც ძალიან კრიტიკული თემა მათთვის ეს არის და მათთვის და საზოგადოების ნაწილისთვის, რაც ჩვენ დავინახეთ აი ამ განხილვების დროსაც, ზაზა. რამდენიმე კრიტიკული თემა, იცით რა არის, კარგი იქნება ეს ოპოზიციური ჯგუფები რომ საუბრობდნენ, რამდენი კრიტიკული თემა გაითვალისწინა მართლმა გუნდმა კომისიაში მუშაობისას. ამაზე არ ვლაპარაკობს ეს ხალხი და ამიტომაც არ აქვს ნდობა მათ განცხადებებს. უამრავი ასეთი საკითხი იყო, რომელიც ჩვენ გავითვალისწინეთ და ავსახეთ კიდეც საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში. ამაზე რატო არ ვლაპარაკობს ეს ხალხი? ახლა ველოდებით რომ ჩვენ მიერ შეთავაზებული რედაქციისაკენ გადმოიდგმება მათი მხრიდან კონსენსუსისთვის ნაბიჯები. ეს ნაბიჯები არ ჩანს. ეს კითხვა არის ლეგიტიმური ოპოზიციისთვის. რისთვის არიან მზად, რაზე კონსენსუსისთვის არიან მზად, რა ნაბიჯებისთვის არიან მზად, იმიტომ რომ თუ კი ოპოზიციური ჯგუფები გაჯიუტდებიან და იტყვიან რომ რადგან თქვენ ხელისუფლება ხართ და რადგან ისინი ოპოზიციაში არიან, ანუ ერთმანეთის მიმართ პოლიტიკურად ასე ვთქვათ კონფრონტაციაში ვართ, ამიტომ ასე ვთქვათ ხელს არ მოგიზეთ დოკუმენტს. ეს ბუნებრივია, არ არის სერიოზული და სოლიდური დამოკიდებულება პოლიტიკის და კონსტიტუციის მიმართ, ხო? ეხლა სხვანაირად თუ კი უბრალოდ გაჯიუტებაზე გვექნება ლაპარაკი, მაშინ მე კითხავს ვამ, ეხლა წარმოუდგენელია კონსენსუსი, წარმოუდგენელი იყო ემანუელ მაკრონსა და მარინ ლეპენს შორის, ხო? თუ კი ასეთ პოლარიზებას დაუშვებთ ჩვენ, მაგრამ კონსტიტუცია იმსახურებს იმას, რომ ოპოზიციური პარტიებმა მარტო თითიკი არ გაიშვიროს ხელისუფლებისგან, ისინი მაგრამ კონსტიტუცია ხომ ისეთი დოკუმენტია, რომელიც მაკრონის და ლეპენის გემოვნებით არ იწერება რაღაც უფრო ფართო კონსენსუსის თემა უნდა იყოს საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის. ამაშია ინტერესებს შორის და მათ შორის არც ერთი პოლიტიკური პარტიის ხელმოწერა რომ არ ახლავს მხოლოდ ახირებას შეიძლება ეს და პოლიტიკოსების და ოპონენტების გაჯიუტებას მივაწეროთ? სწორედ ამიტომ მოვიყვანე მაკრონის და ლეპენის მაგალითი, რომ ოპოზიციის მხრიდან კონსტიტუციაზე მუშაობა გავდად დაემსგავსა საარჩევნო კამპანიას, რომ ისინი თუ რაღაცას გაიტანდნენ, ეგრეთ წოდებული ასე უდგებიან ისინი ამ საკითხს, ესე იგი ისინი მოგებულები იქნებოდნენ. არადა კონსტიტუციას ეს არ უხდება, სწორედ ეს აღნიშნე და ამას გავუსვი ხაზი, რომ გაჯიუტება არ უხდება, კონსტიტუციას უხდება, ასე ვთქვათ, არგუმენტირებული მსჯელობა და კიდევ ერთხელ ვამბობ, იმდენი რამ გავითვალისწინეთ კომისიის მუშაობის დროს, რომ ამაზე საუბარი დღის და მე ველოდებოდი ამაზე საუბარს მათ შორის ოპოზიციური ჯგუფებისაგან და ძალიან ლეგიტიმური შეკითხვაა, რისთვის არიან მზად, რაზე კონსენსუსისთვის არიან მზად, იმიტომ რომ ნუ გადავიტანთ ამ საკითხს კონსტიტუციაზე საუბარს ნუ გადავიტანთ ასე ვთქვათ ცხელგულზე დისკუსიის კონტექსტში რა, იმიტომ რომ ეს არ მიგვიყვანს შედეგამდე და ეს არ მიგვიყვანს ეროვნული თანხმობის დოკუმენტამდე და ოპოზიციის მხრიდან ძირითადად კეთება ემოციური განცხადებები, რომელიც არის მხოლოდ პოლიტიკური განცხადებები, საარჩევნო განცხადებები, იმიტომ რომ მათ არ მოსწონთ ხელისუფლება აი ამ ტიპის განცხადებები და არამც და არამც გასაგებია კონსტიტუციაში ჩასაწერა რაღაც სხვა არგუმენტაცია აქვს. მიწის კანონის შესახებ და ამ ჩანაწერი, სავარაუდო ჩანაწერის შესახებ ჩვენ დებატები გვექნება რეკლამის შემდეგ, ასევე გადაცემის ბოლოს ერთი სასიამოვნო სიახლის შესახებ გეტყვით, ასე რომ დაგველოდეთ. მადლობა ზაზა გაბუნიას. რა მდგომარეობაშია ზოგადი განათლება საქართველოში? ვითარება სკოლებში? რას ამბობს საერთაშორისო კვლევა? მოსწავლეების მიღწევები მათემატიკაში, ბუნებისმეტყველებაში, საბუნებისმეტყველო საგნებში ჩამორჩება